კეთილო ხალხო, თხოვნით მოგმართავთ. ჩვენ ვართ, მე ვარ მარტოხელადე და ორ შიშიმ პირთან ერთად. ჩემ შვილებს ჭირდება, გიორგის ჭირდება გამოკვლევები, ვინაიდან და რადგანაც მას აქვს მძიმე ფორმის ეპილეფსია. დღეში 4-5 გულყრა ემართება დიდი. რის ნიადაგზეც თითო გულყრაზე ტვინი კვდება. არ მინდა რომ სავალალოდ დასრულდეს ჩემი მდგომარეობა. მეც ეპილეპტიკი ვარ და ასევე მაქვს დიაბეტი, ვენები. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.